Rakitxvebi aks Berlins Tbilisistan 9 iunis Germaniis kansler Olaf Scholztan Irakli Gharibashvili chadis. Sakartvelos premier-ministris rusuli propaganda germaneli partnerebistvis gaognebas itsvobs amis shesakheb mediis tsarmomadgenlebs gavlenianma germanelma deputatma utkhra. Mtsvabe gzavnilebit chamovida Tbilisishi Bundestagis sagareo sakmeta komitetis tamshdomare Mikhail Roti mediis tsarmomadgenlebs shekhvta da tkva rom gaugebaria ratom laparakobs prorusuli ritorikit NATO-sa da Ukrainaze im kveqnis premieri რომელსაც ევროკავშირში უნდა. Მიხაილ როტის გზავნილები სოფო ვარდიაშვილმა მოისმინა და გაგვაცნობს პირდაპირ ეთერში. Saccumaut Hangrțlevi interviu gamarta jurnalistăptan Mihail Rotma, da man Sakartvelos politicuri shovrebistit mis qvela aspektze, ka aketa komentari da upasuha jurnalistebis shekitvebs. Chven mas vkitxet magalitsat imasan dakavshirebit, rom premier-ministri Gharibashvili aris dabarebuli Germaniis kansleris Olaf Scholzis mier Berlinshi da man tkva rom is isurvebda Sakartvelos premieris nakhvas Berlinshi, radgan akhla aris zalyan gadamtsqveti momenti da liderebma unda aiqon pasukhis mgebloba da unda shekhvtnen ertmanets da საუბრონ მნიშვნელოვან საკითხებზე. Საკმაოდ მწვავე იყო მისი რეაქცია საქართველოს პრემიერ-მინისტრის და მთავრობის წარმომადგენლების განცხადებებზე, რომლებიც ხშირად ფასდება როგორც ანტიდასავლური ქვეყნის შიგნით. განსაკუთრებით მწვავე რეაქცია მოჰყვა ღარიბაშვილის განცხადებას იმასთან დაკავშირებით, რომ უკრაინაში რუსეთის ომის ერთ-ერთი გამომწვევი მიზეზი იყო ნატოს გაფართოება. ის ასევე ამბობს, რომ ისთვის გაუგებარია გადაწყვეტილება რუსეთთან ფრენების აღდგენასთან დაკავშირებით და მკაფიოდ მიჩნევს ქართველი ხალხი poziția asta დამოკიდებულებას ამ საკითხის მიმართ და ამბობს, რომ ის დარწმუნებულია, რომ ქართულ ხალხს რუსული ავტორიტარული რეჟიმი სძულს. Yes, indeed. Ნამდვილად ძალიან გამაღიზიანა თქვენი პრემიერ-მინისტრის ზოგიერთმა საჯარო განცხადება. არ მესმის, რატომ უნდა გაავრცელოს რუსული ნარატივები პოლიტიკოსმა, რომელსაც ჯერა თავისი ქვეყნის ევროპული მომავლის. გთხოვთ, არ გაავრცელოთ ეს ნარატივები. რუსული იმპერიალიზმი და კოლონიზმი არის იმის მიზეზი, რატომ დაესხა თავს პუტინი და რუსული არმია თავისუფალ, სუვერენიტეტულ და დამოუკიდებელ დემოკრატიას უკრაინაში. რუსულ ჯარებს ასევე ოკუპირებული აქვს საქართველოს ტერიტორიის 20%. Და ეს იმის გამო არ მომხდარა, რომ ნატომ და დასავლეთმა მოახდინეს რუსეთის პროვოცირება. თავისუფალი ქვეყნების უკრაინისა და საქართველოს არჩევანი იყო. განაცხადები შეეტანათ ნატოსა და ევროკავშირის წევრობაზე. ფრენების აღდგენა ნამდვილად არ იყო ჭკვიანური გადაწყვეტილება და სტრატეგია. ჩემი გზავნილი ნათელია, საქართველოს მოსახლეობის უდიდესი ნაწილი ემხრობა თავისუფლებას, დემოკრატიას, კანონის უზენაესობას, ევროპულ ღირებულებებს და ამიტომ ძულთ აქ ხალხს რუსული ავტორიტარული რეჟიმი. მათ არ ძულთ რუსები, მაგრამ ძულთ პუტინი. ეს ავტორიტარული რეჟიმი, რომელმაც დააბრუნა ომი, ტკივილი ევროპაში. რუსები ყოველდღე კლავენ ადამიანებს, ადგილი აქვს ადამიანების უფლებების საშინელ დარღვევას. ამიტომ ჭკვიანური არ არის ამ ორაზროვანი სტრატეგიის დამყარება. მნიშვნელოვანია ევროკავშირისკენ გზის გაგრძელება, რაც არის თქვენი ხალხის მოლოდინი. Mihail Roti ასევე ძალიან გაარკვევა ქართული ეცნობის გადაწყვეტილებამ, რომ დაეტოვებინათ ევროპელი სოციალისტების გაერთიანება იმ მოტივით, რომ თითქოს ამ გაერთიანებამ ნამდვილ ევროპულ ღირებულებებს გადაუხვია და საკუთარი არგუმენტები აქვს, რატომ არ არის ეს ასე. თუმცა მთავარი მისი გზავნილი არის, რომ ჯერ არ არის დაგვიანებული საქართველოს შეასრულოს 12 პრიორიტეტი, რომელიც ევროკავშირმა განუსაზღვრა და ამისთვის აუცილებელია ევროკავშირის გადაწყვეტილებასთან ერთად საქართველოს მთავრობის პასუხისმგებლობა. Democrația, კანონის უზენაესობა, სასამართლოს დამოუკიდებლობა, კორუფციასთან ბრძოლა. Ეს მთავარია. Მე როგორც პირდაპირ არჩეულმა პოლიტიკოსმა გერმანიიდან ვიცი და ყოველთვის ვითვალისწინებ ამ ომის დროს პოლიტიკური ლიდერობა და მამაცი ლიდერობა მთავარია. თუმცა მეორეს მხრივ, მე როგორც არჩეულ პოლიტიკოს ჭირდება მიმღებლობა საზოგადოებისგან. სწორედ ამიტომ მინდა წაგაქეზოთ, მოგცეთ შანსი, მეტი გავიგოთ თქვენს ქვეყანაზე, თქვენი ქვეყნის ხანგრძლივ და საამაყო ისტორიაზე. ის რაც ჩვენ მართლა გჭირდება არის კარგი ამბები თქვენი ქვეყნიდან, რომ დავარწმუნოთ ადამიანები იმაში, რომ ნამდვილად ღირს ქართველი ხალხი, რაც შეიძლება სწრაფად გაერთიანდეს ევროკავშირში. და შესაძლოა კულტურული ჯგუფის ვიზიტი იყოს მნიშვნელოვანი, ვიდრე პოლიტიკოსების ვიზიტი ჩემს მშობლიურ ქალაქში. ქართული ოცნების პოლიტიკური ლიდერების განცხადებები მოვისმინეთ. მათ დატოვეს ევროპელი სოციალისტები უცნაური არგუმენტის გამოყენებით. ჩვენ არ უნდა ვილაპარაკოთ LGBTQ უფლებებზე და ადამიანის უფლებებზე. ჩვენ უნდა ვისაუბროთ სოციალურ სამართლიანობაზე. ბოდიში, უკაცრავად, მეგობრებო. სოციალური დემოკრატია მხოლოდ თანასწორობის იდეა არა. ესაა ჩვენი ძალიან მნიშვნელოვანი ნაწილი, თუმცა თანასწორობა ნიშნავს თანასწორობას კაცსა და ქალს შორისაც. თანასწორობას ყველა უმცირესობას შორის, კულტურულ უმცირესობებს შორის, რელიგიურ უმცირესობებს შორის, ეთნიკურ უმცირესობებს შორის. ბოდიში, ჩვენ ამას ვერ დავყოფთ. ჩვენ ეს ყველა გამოწვევა უნდა გავაერთიანოთ.
Mihail Rots, kithet politicurat motivirebul sakmebzet, ratseheba nika guaramia sada Mihail Saakashvili spatim roba si sambob strom colasak samartlieni sa samartlo suplebada, es democratii se ertertim tavari principia. Manila paragase ve pro europul akciebze dak avebul mokalakebzet, stat quaro misinik anonis parglebši mokmedebnenda, gaugebaria mastu mistuis rat omariani si dak avebuli, aseve germaneli politicos romelic, kotni sagareu politicis ertertim gan sa zgrerli figura, gamukwetil madloba suhtis sakartlo. Los mokalakeebs mati urghevi solidarobistvis ukrainel khalkhis mimart mimdinareomshi.